5 საათი წუთია. მივდივარ ახლა ახალი ტოპით. და გავტესტო ამ დილით რო ყოფილვარ შეფტყეში და ნახოთ აბა. უძილობა ჩართულია. ამ დოკას დავაიქეთ გაზიარებ და გავიცინე დოობა მაგრამ გამოწერებს ესეთი ლამაზია ჩვენი ლანჩხუთი დილის 5 საათზე სიწყნარე კაცი შვილი არ დადის რა кайია რამ შვიდი ფიქრის მივედით რა აი, აზრი არ აქვს ხა განასვლას აქ სიარულს. გათენდება და მე გადავა. შენა ბოზა, გეიცაცვა. იქიდან ჯობდა ის. ჰა? იქიდან ნამდვილი გავით უნდა ჯობდა. სანდაა თევზები? თუ გუში დაგვანახე ვითომ ხარა განე და. ვერც ალი ეს მომენტი რა თამამადაა ცხარ მომწონს აი მე არის? არის. პირველი ტებზი. კი, არის. აი, მეორე ბაბლო იგი ჩანა. კაროჩ, ახლა მოვედით ორაგვეში რა, ლანჩხუთში და მეორ ცალადით. პერელოც უნდა დავდგეთ. მე გამოვთქვევით რა და ნახოთ რა გამოვა რა. თუ ახალი ახალი ტოპი არ მიჩვენებია მაყურებელი და ჯერ არ ლამას. არც მოდელი ვიცი, არც ჯიში და არაფერი ამის დასაწყობი. გულიგია ვიცი. რა გახსოვთ ვაჭრელი ეს ისეთი გონახი უკიდე რა გიწევა აუ ერელოზე გამომივიდა იუზე კოკი კოკი ესები კოკი ესები შენ ჭვიანია ან შეიძლება და ჩემი ან მართლა ძებნა და ის ხია შენ ზაგი რა ეთოჩ არ ვიდა ქათამ.
კვირაბის ბოლოს გამოჩნდა შუქი. Всё. Ама карга, ты как себе веук. Ох, та зма. Топеро нас цар имас, кра, какой сул цей. Тави, спагар мог кидав. Агале, марто адгили санахава ту ама. Алаш. Сана. Цагли ჩვენ მოყვა. ჩვენ ინდე კატამს დაუყრით. აუც ნაბა პიავაში. გვერდზე ხო? სამა არ ჯუმათ მონასტერი ხა. ქატამ. დაბალზე იყო ბიჭო. ჩემი დედა მოსა, საფრინდა დედა. აგერ ადგა შეჩემო. აი ხანე საფრინდა. კოგია მა. ქატამ ჯენგო აგი. იგი აფრინდა ძმა. ვერ ხედავ დაბალზე იყო. ე აგე ჯენგო პოზიციული იყო ის რო. ჩამოვარდა. ეი ბურთხამ აი ბოს. ეი იმ ხეებთან უნდა იყოს წესით რა. ეგეთ იგი როგან. ცუ. არა არა ეგ ერიქეთ ეგ. აი ხოდა ხიბი. აა გადა ხოდა ხიბი. აი შეგვიძლია და ფაზე რო დააკეთებს. ჩვენ შეგვდა არა უფასო მე მენა რაერში.